მართალია ჩემს YouTube არც უკვე ხავსი და ობი მოედო, მაგრამ არა უშავს. გავაგრძელებ აუცილებლად ისე ვიდეოების გადაღებას, თუ საინტერესო თამაშების იდეებს გამომიგზავნით თქვენს. დღეს რას ვაკეთებთ? ესე იგი დღეს რას ვაკეთებ? აბა ხედავს რომ ტელეფონი მიჭირავს ხელში, ლეპტოპი გადავდე გვერდზე, მინდა და PUBG-ს თამაში. გადმოვწერე ეს PUBG და თუ მაგუშნა რე PUBG ძალიან რთული იყო ჩვეულებრივ PUBG-ს შედარებით. მერე გადმოვწერე რაღაცა ტელეფონის ვერსიის PUBG. ეგეც აღმოჩნდა რომ თუ რთული იყო ძალიან იმენა დამტანჯა, ვერაფერ ვერ ვითამაშე და გადავწყვიტე რომ მე ტელეფონს ავიღებ და ბარბარეს ვთხოვეთ კი ჩემს საყვარელ დაიკოს თქო ჩვენთან ერთად თამაშს. და რა ხდება? თუ რამე და მოვიწყინეთ და ბარბარემაც ეგ ჩემ დაძმებს ვეტყვი, იმდენი მარც შეიკრიბება ჩვეულებრივად სკვადი. სხვა შორის ეს PUBG ძალიან ბევრ მომთხოვა და მე თვითონ ჯანდაბას ვითამაშებ მეთქი არ და სხვა შორის მე და ბარბარე ყოველ გამეთამაშოთ ხოლმე PUBG-ს. PUBG-ს საღამოები გქოქს და ანუ არ ვიძინებ სანამ chicken dinner-ს არ ავიღეთ ხოლმე. და ვაი, ახლა ჩავწოთ screen recorder-ი. იმედია ყველაფერი გამართული იქნება და წინა ვიდეოსავით არ დამტაჯავს, იმიტომ რომ GTA-ში ნახევარი ვიდეო წედავდა. ალბათ შეატყობდით, რომ გარემოც განსხვავებულია, გადმოვედით სხვა ოფისში, ანუ აწი აქედან გადავიდეთ ხოლმე ვიდეოებს. შევეცდები ყოველ შემთხვევაში, კვირაში ერთი ვიდეო მაინც მოვახერხო. ოკეი, დავიწყეთ, ჯო. ოკეი, ესე გიგვაქვს პატარა ტური. ნუ მირწყამ. პაუჩის ეს ხოლმე შორის ხოლმე ამბობდი ხოლმე ადრე რომ ეს PUBG არა, მეთქი შანსი არა, რომ ვითამაშო, არა. ეს დღეს პროსტა ღამე მოვიწყინე. მეთქი რა გავაკეთე და მოდი მეთქი PUBG გადმოვწერო, ჯანდაბას იქნებ რა არის თქო და რას უმაზავ თქო და გადმოვწერე ვითამაში და მეთქი უმო, not bad, not bad. მაგრამ ახლა რო გითხრათ ამ PUBG-ში მაინც ვარ მეთქი ძლიერი არა მაგათყურებს. დევე შეიძლება მივყვები ბარბარეს როგორც ყოველთვის. აა დაეშვნე, დაგვერხა. არა არ მაინტერესებს დღეს chicken dinner-ი უნდა ავიღო. აი მე ჩხილებით ვერ თამაშობ ხალხო და მოვიწყლა ეგრო მე თქვა. აი არა, აი გავინახე შორს. აი ზერკან. და ხე ექსაზე. ხედავ მაგას წინ. აი ხო. დაიცა დახოცონ. მე ესეთი სტრატეგია შევმუშავე, მე თქვი ჯერ ერთმანეთ დახოცონ და ცოტანი რომ დარჩებიან მე ვიჩვენე ჩვენ. აი. ხო მოკალეთ ერთმანეთ. აუ მე მინდა დამისი მოკვლა. მანქანა ყავს. შენი. ცინალი. აქ შევარდა სადღაც აი. მოკვდი. აი, აუ ფან ბალბალებადი მოდი. აუ, აუ, აბრადა. კაი, 30 კაცი იყო, მაინც ცოცხალი შანსი არ ჰქონდა. ნარად შემოგვიერთდა მეგობრებო. Hello. სხვათა შორის ნანა უფრო მოხერხებული ამ PUBG-ში, იმიტომ რომ ჩვენამდე დაიწყო თამაში და უფრო იცის რაღაცები, ვიდრე ჩვენ. What's up? რა ხენი? მოიგე? კი. მე და ბარბარა მივიდა სასაკლაო მოვაწყეთ. მივი კი თამაშეთ? კი. და მოიგე. და მოვიგეთ. ან ჩახი, გაფრენი კივი ქონდა. ეხლა ეგეთ კითხვებს არ ვარ. ნანა, იცოდე გაქე და გადიდე ამ ხალხის წინ და იცოდე არ შეგვარცხინო. აი ეს შემიწირავს მე. ერთად უნდა ვიყოთ, ცალცალკე არ დაიშალოთ. სხვადასხვა სახლებში არ იყოთ. და სხვათა შორის იარაღებიც არ ვიცი. დიდად ახლა რომ გითხრათ რა რომელია და რომელი რომელს ჯობს და რომელი უკეთესია და. ესე იგი, ყველაზე კარგი მე რაც მომწონს მისაყრელად უცებ არის M14. აკაემის ახალი. არა მეღია. აკაემის ახალია. არის კარგი. თუ დაინახავ მონიშნე. თუ დავინახავ კარგი. აი ხა დეპერო ქონოდა იმას წამში მოკლავდა უბრალოდ. M4 short race-ი ცოტა რთულია მიზანზე გაჩერება, არ ჩერდება კარგად. ხო, აკაემია. ის შეიძლება თავნი. საერთოდ მოსულა მაღალ შენობაში ვარ და მესროლა უკრაინა. ალბათ ყვითელი მინდა. კი. აუ, არც ისე არ მაგე.
მოგცემ დაიცა. აი, დადისთვისაო, ხაიცით? ანუ შეიძლება საერთოდ ერთ ადგილას გაჩერდა ჩვენთან ან რომელიმე სახლში არის. აი, პროსტა გადმოხტა და ცუდი ზუმი რომ მქონდა ვერ დავინახე. აი. აი. რა. Enemies ahead. არა, აი, ის ვინახე და რა? ვითონ საფში მეორე სართულზე იყო. მაგრამ დაიგი და მოკვდება აწი. აი, დაიგდა რა ეს დადის. დადის? აფეისტი. ნული ქილით ისევ და ისევ. გამაგდოკი. არა, აი, ნახე, ნახე, გადმოხტა იმის დიდი სახლიდან. ოჩა, მოდი გამაცოცხლეთ ახლა. ჩემი ოჩაღი დაიკოები. ხაზე არის. ეგერბოდა. Enemies ahead. გადმო. სკოპი თუ გადმომეც. მიმიშვით რა, მიმიშვით პროსტა. აუ, რამე უკეთ თამაშობ გეფიცები და აი ბარბარეს კითხეთ. არ გადაობს ახლა. გიორგი შემოგვიერთდება მეგობრებო. რომ მივწერე ეწინა, რატო არ მითხარითო მეო? ნაბა, რატო თამაშობ? მე მეფი გადმოწერე. რომელი? ლივიქს. ლივიქი. აუ, ლივიქი რატო? აუ, კაი, ლივიქი პროსტა რაფია. ის რაფი ბათლგრაუნდიც არის თვითმფრინავების, არა? მე რაიქ არ გვადებს, არა? რატო უნდა გმატყოს რა ფეხებზე არ კიდია რა მოგემატება ითამაშო და ისე ამონო თავარია იმა როგაიმეს კაცი დიგოგო იქით იეგ ჩვენთან ერთად არის ჩვენი არაბი მეგობარი ხო თუ მოკვდება აქ თამარ შენიანი შეიძლება მისი კუბოში აიღო მისი ბარათი წახვიდე ანძასთან და გააცოცხლო ამიტომ კარგია ოპა ესე იგი თვითფრინავი აქ რატო რაღაცა უკვე აქ რატო აყენია what უკვე მოვიდა ვინმე თუ არა? კი. ვაიმე, ვაიმე, ჩაგვასრო ვიღაცამ, ეს როლეთ ეგრევე. ვაი, ვაი, ახლა რა არის? გამოიშეცი დაბლა. საერთოდ ვესწრი. თამარ, შენ დარჩი ზემოთ. დაგაგდებდა ხო იმან აი. ჩაგვასრო, აი, აი, აი. რა ხრახნი უჭირავს, ბიჭო? ო, აი, ხო ის დაგვასრო. გაგი, გაგი, გაგი. რა? რა, გამოდია. ვერტალიოც ვერ ჩამოაგდებ ნანო მასე. აი, მარჩნი და ნა მარჩნი. აუ, აქ რა ხდება ჩემიგან? კაი, და ნამოდი ზემოთ და გაუფრინდეთ თამარი გავაცოცხლოთ. ეხავით არ შეწუხოს. არა, არა. ეი, ეი. თამარა ხარ? Let's go. სანამ აგვაფეთქეს ნანა, კიდე ლუთავს ღმერთო ჩემო. ამავიწყავ ეს ფეით რომ ვიდეო მე მეგონა ფეხეთ რა წავსულიყავი და იცი. თქვენ შორს ხართ ხო? მოვიდა ვიღაცა. всё, ага, диყავი, აგიფეთქებენ ახლა. მანქანა. აცადე არის როლო, არის არის როლო, არაფერი არ ქნა. ყიები არ მაქვს თვითონ ის. ვა, სამხედრო ვერ ჩვენიყავს. ერთამი, ერთამი არ გახვიდე არ დაგვინახოს. აკაურობა უცებ გავილუთოთ, რომ რაღაცა გადარჩენეს ტრაკი მაინც კონდეს და გადავიდეთ თამარი გავაცოს ხოლმე სხვაგან. მაგრამ უთე. მე ცოცხალი ვარ. რა ცოცხალი ხარ, კაცო? ჩვენი არ მაგაცოს ხო? ხო, რა გჩამოხდი? აა, ჩვენი არ მაგაცოს ხო, და სად ხარ? სხვაგანაცოს. აი მაგას მოუყვებით თვითონ. თვითონავით რაღაცას ხო დაჟეს? აღულს მას. კაი, მოდით აქ ჩვენთან და. მოვდივართ თქვენკენ. სამხედრო თვითონავში ზიხარ? არა, სამხედროში არა, ხალხი ჩდებით. ომისთვის დათხართ? არა. კი. ყველა ვართ. აი წინ ტიპია ეს როლეთ. Enemies ahead. კაი, ყველა ნუ ხარჯავს ტყვიებს ხო? კაი, ეხა მივდივართ იქ სადაც იარაღი იხსნება, ამიტომ ზადიყავით ომისა და თავდადებისთვის. აი ტიპი დგას თავზე. აი ვერტფრენი წინ. ო, სერგო. დავაი ეს როლე. დავაი ჩახტა დაბლა. ეს როლე, ეს როლე, ეს როლე. აუ, გამოვიდა. დაიქცა. ვაი, მე მე შემთხვევით გადმოვხდი. თამარ. მალე თამარ. ეს ფუჩები გრძელი ფხილები ხო გითხარით შემიწიროს მეთქი ერთხელ?
მოძრავ მანქანას ან თვითინას თუ დაინახავთ დაიძახით. აყარე. Let's go, let's go, let's go, let's go, let's go, let's go. Shoot it. აპა. იდი აი. Enemies ahead. დაიცა მოვიმატო. მე. ცოცხლე. ამბიციური. სათხარ. ია, ჯერ ხო თამაში მოვყვდი ორჯერ ხე კიდე ამათ რა. თამარ, ხო არ მოიწკინე, თამარ? კი, და მოვყვდით მალე. კაი, ვინმე გააცოცხლეთ რა, თამა ნანა. მომე ბარათ. გააცოცხლე, მიდი. ია ეს. მოვედით რა. თამარი დაიცავით. დამიცავით. თანა გაჩერდა და შეიძლება ტიპი ამოიპაროს. აი, ეს სახლები დავიღოთ, იმიტომ რომ ზონა აქ არის ზუსტად. თვითინა. Enemies ahead. მე რამდენეზე? 330-ზე მიფინავს. Enemies ahead. Okay. კიდე. რომელისკენ, საი? ვაიმე, დადა. Enemies ahead. დადა, დაგაგდო. ოპა, კიდე არის ეს ტიპი. დოა, ვაფეთქი. აი, ხა დამერხა. ოპა. ოკუდი. თამარ, აი 355-ზე არიან ორი კაცი. კაი, ნანა, 355-ზეა? ხო, მაგხარ ეს იყო ორი კაცი. დავაგდე. თამარ, ცუდი გარანტია. ის სხვა არ მაქვს. თამარ. აი, კაი, თამარი შუკა სახლს. შემოაგდეს. თამარი შუკა. აგბობეს. ა, დაბა. დემოთ. აა, გია. გადარჩა ბიჭო? გადარჩა. მოვიგეთ. Chicken dinner. Fucking chicken. მე რომ მიხარია კაი მას ამით თვითონ მაგრა დავხოცე ხალხი და მაგრა ვიცვალე. აბა შვენიცით. აბა ჰე, აბა ხო. ეს ასე მეგობრებო, გასრულდა ესე ამბავი. მე ხო თქვი chicken dinner-ის გაიშაკენ არ წავალ მეთქი. არ ვიცი თქვი თუ არა, მაგრამ ეგ მინდოდა, ეგრე მინდოდა რომ ყოფილიყო. დღეს სამწუხაროდ ESMR-ს რო შემოგთავაზებთ, მიკროფონი არ მაქვს ჩემი. კრეკრეკრეკრე მე რო ჩავწერო. და დიდი მადლობა რომ უყურეთ. იმედია რამე გამოეხა ვიდეო და რომ დავქათო რაღაც რაღაცები. ნანა და ბარბარესთან ვითამაშე. გიორგისთანაც ვითამაშე. შემდეგ ვიდეოში იქნებ იოანესთან და ქრისტესიასთან ერთად ვითამაშე. უბრალოდ იოანეს ცოტა გაჭედილი აქ მგონი, იმიტომ რომ ცოტა პირველად ვთამაშობ ბავშვი. და ჩამოვარდი რაღაცა სახლებში. დამბრიდეს ეგრევე, დამაგდეს და აუ პროსტა იონი ნაშუში ჩავარდა, იცი? მეჩხუბებოდა ტიპი სერიოზულად, რომ ამარ გოგო რა გჭირს, როგორ მოგკლეს რაღაც. კი, დაწნერდი თამაშია, მეთქი არაფერი, არი ნერვიულა, არანაირი. ამიტომ იონესთან თამაში სველიდები, ეს დავითავდა ძალიან ცუდი. ეხლა მე წავედი დავალებები მაქვს დასაწერი უნივერსიტეტში ძოლოს. მიწევს როგორ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო. დამიწეროთ კომენტარებში, თუ შემდეგში რა ვითამაშო. ძალიან მინდა რა მე აი ესეთი თამაში ვიპოვა, ჩემთან ახლოს რო იყოს, რო აი მინდოდეს როგორც ამონგასი, იმიტომ რომ ამონგასი ძალიან მომეწონა. გამოიწერეთ. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, ჩემი Instagram არხი, მართალია ბოლოს და აქტივობას დავუკელი ყველგან. ვაფშე და ყველგან, მაგრამ ნუ რა ვიცი რა. იმედია ნელ-ნელა მოვკაჩავ რა. ავაწავეთ. კიდე რამე ხო არ მაკლი, ხო ფიქრობ რა. რამის თქვა ხო არ მინდოდა. ეს ჩხლები მოგწონა. Okay, bye.